და იქ გოგოები ბევრი მუშაობენ და ეს ბიჭები არიან ამ გოგოებზე შეყვარებულები და ყოველ დღე ყიდულობენ 10-15 სუნამო, იმიტომ რომ ავტომობილები რო იყიდება ჩუქნით იმ ადამიანებს და ისიპარს დიდი მადლობა, გუდვილის გოგოებს დიდი მადლობა, არც ეს მე არ ვიცნობ, მაგრამ თქვენ ყველა გიცნობთ. ამიტომ ეს სიპარის სუნამოები კიდევ თქვენ. აი გებე. ახლა ეს ნიცურის ეს კიდევ ჩემ ბრძალს სალომეს. რაც შეეხება ეს, პროსტო რაღაცა მომეწონა სურათი და მე ეს შევქმენი თვითონ. უყურეთ. აი ეს მე შევქმენი. უყურეთ, გიუბარკალაია და ეს არის უბრალოდ სიმბოლურად რაღაც ძალიან მომეწონა და ჩემი უშუალოდ არის ჩემი გაკეთებული რა. შეხედეთ რა ხარისხია და რა ვიცი. ესე ახლა დათო. დიახ. მოდი აქეთ და მოიტანე შენი ვაზა. ახლა რას ვაკეთებ? მე ჩემი ვაზით ვარ, ხო ბატონო? შენ ახლა შენი ვაზით მოდი. მოიტანე შენი ვაზა. ახლა ნიცას საჩუქარი და რა არის ეს? ნუყურე. დაახლოებით 14 წლის უკან, დაახლოებით 14 წლის უკან, აი ეს ვიღაცა მაჩუქა დათო. არ ვიცი ოღონდ სად, ვიღაცა მაჩუქა და ფიქრობდი რომ აქ მე ჩამიყარა ფული. გაიგე? და აქ ვაგროვებდი 14 წელი, ციხეშიც 6 წელი ხო ვიყავი? 6 წლის განმავლობაში ეს ამ კაბინეტში იდო. და მოკიდება სიმძიმით ნახე, აბა რამდენი იქნება. სიმძიმით ნახე. აი სიმძიმით ნახე რამდენი იქნება. მომეხმარეთ ერთ. დათო, დადევი. გახსენი აბა ვნახოთ როდინდელი ფულია. აი მე ხა იდება უჭველი ძველი ლარიანები და ორლარიანებიც როა, ხო ალბათ. ყურეთ. აუ რამდენია? ნიცა, ეს 100% არის შენი. გაიგე? შენ რო დაიბადე, იმ დღეს დავიწყე ამის მოგროვება. რამდენი წლის ხარ? 9 წელი, значит? 9 წელი ხო? ციხის 6 და პლუს 9 რა. არა, 6 წელი, 9 წელი ხო, ზუსტად მასე გამოდის დაახლოებით ესე 10 წელი ხო? ნიცა, მეორე iPhone 17-ის მოგივა მე მგონი. ნიცა. ძალიან სიმბოლურია. ნიცა, აი ეს ფული არის მხოლოდ და მხოლოდ შენი და რაც გინდა ის იყიდე, დათო.